გამარჯობა. Телекомпания Пульсის ეთერით მოგესალმებით ყველას, ვისთვისაც სულ ერთი არ არის ჯანმრთელობაზე ფიქრი და ვინც გვეთანხმება მოსაზრებაში, რომ ჯანმრთელობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ჯანმრთელობის გარეშე ყველაფერიც არაფერია. ეთერშია გადაცემა Пульსი, რათა კიდევ უფრო მეტი გაიგოთ ჯანმრთელობის შესახებ. Пульსი TV ხომ 24 საათის განმავლობაში მოუწყებლობს იმისთვის, რომ ხელი გეჭიროთ ჩვენი ქვეყნის სამედიცინო ცხოვრების მაგისცემაზე. მიადევნოთ თვალყური ყველა იმ მოვლენას, რომელიც ჯანდაცვის მედიცინის სფეროს უკავშირდება და საბოლოოდ თქვენს ჯანმრთელობას შეეხება. Სწორედ ამიტომ არ გადართოთ, დარჩით ჩვენთან ერთად და იფიქრეთ ჯანმრთელობაზე. Рамоденიმე დღის წინ საერთაშორისო საზოგადოებრიობამ ბავშვთა დაცვის მსოფლიო დღე აღნიშნა. დღე როცა დანარჩენი 365 დღის მსგავსად და კიდევ უფრო მეტად ვფიქრობთ და ვსაუბრობთ ამ ქვეყნად ყველაზე ძვირფას ადამიანებზე, ბავშვებზე. დღე, რომელსაც თავისებურად ხვდებიან საჯარო თუ კერძო დაწესებულებები, მედია, საზოგადოებრივი ორგანიზაციები და ასე შემდეგ. ჩვენი დღევანდელი გადაცემაც ამ არაჩვეულებრივი დღის ერთგვარი გამოძახილი იქნება და ის ბავშვთა მნიშვნელოვან ადგილსამყოფელს, საბავშვო ბაღს დაეთმობა. Ბაღებს, სადაც ჩვენი შვილები დღის მნიშვნელოვან ნაწილს ატარებენ, სადაც იზრდებიან და აღიზრდებიან, სწავლობენ ურთიერთობებს, ცხოვრებას. ერთი სიტყვით, თავის სამედიცინო ფსიქოლოგიური ასპექტებით თქვენს წინაშია საბავშვო ბაღი. ბავშვები, ჩვენი ცხოვრების ყველაზე თბილი და საყვარელი წევრები. პატარა ადამიანები, რომლებიც ჩვენს ყოველდღიურობას ერთიორად ლამაზ, ფერად და ბედნიერს ხდიან. არ აქვს მნიშვნელობა, როგორ ჩაიარა დღე, რამდენად მძიმე და დატვირთული იყო ის. საკმარისია სახში მისულებს მათი ხმა შემოგვესმას, რომ ყველანაირი სტრესი თუ უარყოფითი ემოცია სადღაც ქრება და დაღლილობას სიხარული, ბედნიერება ცვლის. პატარების ეს საოცარი უნარი საკუთარ თავზე ალბათ ყველა მშობელს გამოუცდია. შესაბამისად ყველა დამეთანხმება, რამდენადაც ფერად და თბილ წუთებს გჩუქნიან ბავშვები, იმდენადვე ფერად და თბილ გარემოს იმსახურებენ ჩვენგანაც. ასეთ გარემოს შექმნაში კი უმნიშვნელოვანესი როლი საბავშვო ბაღს აკისრია. დაწესებულებას, რომელმაც ჩვენი შვილების ცხოვრება კიდევ უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო უნდა გახადოს. ზოგადად, როცა ჩვილაპარაკობთ გარემოზე, რაც აუცილებელია ბავშვის განვითარებისთვის, ალბათ აქ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ საბავშვო ბაღით. ის პერიოდი, რომელსაც გადის ბავშვი თავის განვითარებაში, რაღაც გარკვეულ მონაკვეთში გულისხმობს მის ურთიერთობას თანატოლებთან, მის ჩართვას ეგრეთ წოდებულ ორგანიზებულ კოლექტივში. ამას თავისი მნიშვნელობა აქვს, ამას თავისი დრო აქვს და რაც ყველაზე მთავარი, ეს არის აუცილებელი. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ შემდეგ მოდის სკოლის ასაკის პერიოდი, როდესაც ბავშვი უკვე აუცილებლად ხდება იმ გარემოში, რომელთანაც უნდა იყოს შეგუებული, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამ ეტაპის გამოტოვება ბავშვის განვითარებისთვის იქნება არასასურველი. ბავშვის სიარული ძალიან კარგია, ვინაიდან ბავშვი იღებულობს სოციალურ ურთიერთობებს თანატოლებთან, ეს ხელს უწყობს მეტყველების სერიოზულ განვითარებას. გარდა ამისა, ბავშვი არის წესრიგი, ხშირად ბავშვები, რომლებიც მოუწესრიგებლები არიან ოჯახში, თქვათ არ მიირთმევენ გარკვეული ტიპის საკვებს, როგორც წესი ვიცით, წვნიანებს. ბაღში, როდესაც არის რეჟიმი და წესრიგი, იმას, რასაც ბავშვები რაკეთებენ სახლში, კვების, ქცევის თვალსაზრისით, ბაღში ამას ასრულებენ. არის მიბაძვის კარგი მაგალითი, ერთმანეთს ბაძავენ. ბაღში არის სხვადასხვა განვითარების ბავშვი მიყვანილი და მიბაძვით ივითარებენ მეტყველების უნარს და სწავლობენ კომუნიკაციის უნარს. გარდა ამისა, ბაღში არის ჯგუფური თამაშები, აწვდიან სასარგებლო ინფორმაციას, ხდება მოტორული განვითარებაც ბავშვის, კოგნიტური განვითარებაც, არა მარტო მეტყველების. ამდენად, ჩვენ პირდაპირ, როდესაც ბავშვს აქვს სოციალური ურთიერთობების, კომუნიკაციის უნარი, მეტყველების პრობლემა, ჩვენ პირდაპირ, აი როგორც წამალი, ისე ურჩევ მშობელს, რომ ბავშვი მიიყვანოს ბაღში. იმაზე, რომ საბავშვო ბაღში მისულ პატარებს შესაბამისი გარემო დახვდეთ, უკვე რამდენიმე წელია თბილისის ბაღაბაღების მართვის სააგენტოს ზრუნავს. თბილისის ბაღაბაღების მართვის სააგენტო დაფუძნდა 2011 წელს და მისი შექმნის და დაფუძნების აუცილებლობა იქიდან დადგა, რომ ჭირდებოდა თბილისის საბავშვო ბაღაბაღებს ერთიანი მაკოორდინირებელი ორგანო,
რომელიც უზრუნველყოფდა მართვის პოლიტიკის განხორციელებას, ერთიანი სტანდარტების დანერგვას, ელექტრონული რეგისტრაციის პროცესის ერთიან სივრცეში მოქცევას და ასევე მონიტორინგის ერთიან სისტემას და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიქმნა თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტო 2011 წელს და რეფორმები, რომელიც დააღნიშნო, დაიწყო ამ მიმართულებით, ანუ სისტემური რეფორმები 2014 წლის შემოდგომაზე ახალი ადმინისტრაციის პირობებში და შეგვიძლია ვთქვა, 2014 წელი იყო მოსამზადებელი პერიოდი, ანუ ის 3-4 თვე იმისათვის, რომ 2015 წელს დაწყებულიყო მნიშვნელოვანი და ძირეული რეფორმები თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს დაქვემდებარებულ საბავშვო ბაგა-ბაღებში. როდესაც საქმე საბავშვო ბაღზე მიდგება, მშობლები პატარებივით ცნობის მოყვარეები ხდებით. გვაინტერესებს ყველაფერი, თითოეული დეტალი, რაც ბავშვებს უკავშირდებათ, რას მიირთმევენ, რას სწავლობენ, როგორ მოძრაობენ, რით ერთობიან, როგორ ურთიერთობენ თანატოლებთან, როგორი აღმზნელები ყავთ და ასე შემდეგ. მით უმეტეს ბოლო პერიოდში ამ სისტემაში მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, ძირეული ცვლილებები განხორციელდა. ჩვენც მივყვეთ თანმიმდევრობით საბავშვო ბაღების რეფორმების კვალდაკვალ. ბაგა-ბაღების კვება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირეული რეფორმა, რომელიც განხორციელდა ახალი ადმინისტრაციის პირობებში. კვების რეფორმას ორ ნაწილად დავყოფთ, ანუ ორი რეფორმა განხორციელდა ამ კუთხით. პირველი ეს იყო შესყიდვების მიმართულებით განხორციელებული რეფორმა, ანუ ერთიანი შესყიდვები დაიგეგმა, ანუ მინდა ხაზი გაუსვა, რომ მანამდე თბილისის საბავშვო ბაღები და ზოგადად საქართველოში 78 დადგენილების შესაბამისად უნდა ემუშავოთ საბავშვო ბაღებს. ეს გულისხმობს იმას, რომ კვების კალორაჟი უნდა ყოფილიყო 78 დადგენილების შესაბამისი, რომელიც 2014 წლის იანვარში იქნა მიღებული. გამომდინარე ამ ყველაფრიდან თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტომ ამოცანად დაისახა 78 დადგენილებასთან შესაბამისობაში მოეყვანა როგორც კვების მიმართულება მენიუების და კალორაჟის მიმართულებით, ასევე ვთქვათ, იგივე მოეწესრიგებინა შესყიდვების მიმართულება. გამომდინარე იქიდან, რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც ბაღებს აწვდიდნენ სხვადასხვა პროდუქტებს, ხელშეკრულებებში არ იყო ჩადებული ის ძლიერი მექანიზმები, რითაც შესაძლებელი იყო გაკონტროლებული იყო იგივე კვების ხარისხი, მიწოდების ვადები და ასე შემდეგ. აქ კონტროლი ალბათ ორ ძირითად ფაქტორს გულისხმობს. პირველი ეს გახლავთ ხარისხი, რომელიც რა თქმა უნდა არ საჭიროებს დამატებით კომენტარს, ყველა საკვები პროდუქტი უნდა იყოს კარგი ხარისხის, სათანადოდ თერმულ პირობებში მომზადებული, სათანადოდ თერმულ პირობებში შენახული, ტემპერატურულ რეჟიმში შენახული, ასე რომ ეს არის ის პირობა, რომელსაც ყველა ბავშვი, ყველა საბავშვო ბაღი უნდა აკმაყოფილებდეს. აქ სხვა ალტერნატივა არ გაგვაჩნია. მეორე, რაც მნიშვნელოვანია პროდუქტის ხარისხთან ერთად, რა სახის პროდუქტს თავაზობთ ბავშვებს. ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ ხშირად გვჭირდება. აქ არ არის საუბარი ნებისმიერი, ოღონდ 4-ჯერ ჭამბოს და არ აქვს მნიშვნელობა რა სჭამს. აქ არის საუბარი სწორედ იმაზე, რომ კვების რაციონში უნდა შედიოდეს ის აუცილებელი პროდუქტები, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის არის ხელშემწყობი. ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხოლმე ამ სიტყვას, როდესაც უხსნით მშობელს რა უნდა მიიღოს ეგრეთ წოდებული კვების პირამიდის სახით, ანუ არის საკვები პროდუქტები, რომელიც უნდა მიიღოს ყოველდღიურად, არის საკვები პროდუქტები, რომელიც უნდა მიიღოს კვირაში ერთხელ და არის საკვები პროდუქტი, რომელიც შეიძლება იყოს მიღებული მაქსიმალურად იშვიათად. აი, ყველაზე ხშირად მისაღები პროდუქტების ჩამონათვალში ეს არის ბურღულეული, ეს არის ბრინჯი, ეს არის ფურპროდუქტი, ეს არის ბოსტნეული, ეს არის ხილი და შედარებით იშვიათად უნდა იყოს მიღებული წითელი ხორცი და განსაკუთრებით იშვიათად ეს არის ნახევრად გაზირებული ან გაზირებული ტკბილის სასმელები, ტკბილეული და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა სასურველი, ეს რა თქმა უნდა აუცილებელია, გათვალისწინებით იმისა, რომ დღეისათვის საქართველოში, ისე როგორც მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, პირველ ადგილზე დგას არა წონის დეფიციტის, არამედ ჭარბი წონის პრობლემა, აი ამ კვების ხასიათს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა უნდა შევთავაზოთ ბავშვს და ეს არ უნდა იყოს ცალმხრივი ნახშირწყლოვანი კვება. დღეს არის შესაძლებლობა, რომ ერთის მხრივ
ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი შევიდეს თბილისის საბავშვო ბაღებში და ამავდროულად კვების მენიუები ყველა საბავშვო ბაღში თბილისის მასშტაბით საჯარო ბაღში არის ერთიანი, ერთნაირი მრავალფეროვნებით და ერთნაირი კალორაშით. იყო ხშირად შემთხვევები, როდესაც ზოგიერთ ბაღში იყო ძალიან კარგი მენიუები და იყო ბაღები, სადაც ეს მრავალფეროვნება არ იყო დაცული. გამომდინარე აქედან, ანუ სააგენტომ თავისი მისია ამ კუთხით შეასრულა, ანუ ერთიან სტანდარტში, ერთიან ჩარჩოში მოაქცია აღნიშნული მიმართულება. ის კერძები, რომლებიც არის დღეს თბილისის საბავშვო ბაღების მენიუებში, არის ბავშვის ფიზიკური განვითარებისათვის აუცილებელი, იგივე თავის ვიტამინების შემცველობით, თავისი კალორიებით, მაგნიუმის, კალციუმის შემადგენლობით და ყველა ძირითადი ნამიშვნელოვანი ელემენტების შემადგენლობით. ამიტომ შეიძლება ზოგიერთმა ბავშვმა, ამ მრავალფეროვნება ამიტომაც არის გათვალისწინებული, არ მიირთვას კონკრეტულად ერთი კერძი, მაგრამ მიირთვას მეორე კერძი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებს იმისათვის, რომ ჩვენს პატარებს ჰქონდეთ მაქსიმალურად ხარისხიანი და მათ ჯანმრთელობაზე და ფიზიკურ განვითარებაზე ორიენტირებული კვება. დიახ, დღეს თბილისის ყველა საჯარო საბავშვო ბაღში ერთიანი მენიუა. მნიშვნელოვანია, რომ კაცრად კონტროლდება საკვები პროდუქტების უსაფრთხოება და ხარისხი. მონიტორინგი თბილისის საბავშვო ბაღებში ხორციელდება პერმანენტულად. მონიტორინგის ჯგუფები ყოველდღიურად ახორციელებს თბილისის სხვადასხვა საბავშვო ბაღში მონიტორინგს. მონიტორინგის სამსახური არსებობს თბილისის ბაღაბაღების მართვის სააგენტოში და აკონტროლებს ერთის მხრივ საკვები პროდუქტების ხარისხს, ვადებს და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, რომ მონიტორინგის ქვეშ არის ეს ყველა მიმართულება, კვებას რაც შეეხება, და თუ არის ან იქნება ერთეული შემთხვევები რაღაც კონკრეტული გადაცდომების, ეს იქნება მიმწოდებლის მხრიდან თუ სხვა მიმართულებით, ჩვენი მხრიდან ყოველთვის ყოფილა და იქნება მკაცრი ზომები გატარებული. უახლოეს მომავალში იგეგმება ბაღებში ინფექციის პრევენციისა და კონტროლის ეფექტური სისტემის შექმნა. აღნიშნული საკითხი დაისვა საკრებულოს კულტურისა და განათლების კომისიის სხდომაზე და ჩვენ დავალება გვაქვს მიღებული, რომ აღნიშნული მიმართულებით, ანუ ავადობის პრევენციის მიმართულებით შევიმუშაოთ სტრატეგია და აღნიშნული სტრატეგია უნდა დაინერგოს 2016 წლის სექტემბრიდან თბილისის საბავშვო ბაღებში, ანუ სახელმძღვანელოდ რომ არსებობდეს და აქედან გამომდინარე ბევრად უფრო სტანდარტებში და ჩარჩოში იქნება ეს მიმართულება მოქცეული. საკითხი ძალზე აქტუალურია. მშობლები ხშირად ბავშვების ბაღშიტარებისაგან თავს სწორედ იმიტომ იკავებენ, რომ პატარები ამ შემთხვევაში ხშირად ავადობენ. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანი თავად მშობლის ქცევაა. მაშ რა წესები უნდა გავითვალისწინოთ ავადობის შესამცირებლად? ავადობის სიხშირის შემცირების ალბათ ყველაზე კარგი იქნება რამდენიმე პირობის დაცვა. პირველ რიგში, რა თქონდა, სასურველია საბავშვო ბაღში არ იყოს ძალიან დიდი რაოდენობით თანატოლი ერთად. ძალიან დიდი რაოდენობა ნიშნავს უფრო მეტ ალბათობას კონტაქტის, მეტ ალბათობას ავად გახდომის. ასე რომ თუ ჩვენ საუბრობთ იდეალურ საბავშვო ბაღზე, რა თქონდა, უნდა იყოს ერთ ჩაკეტილ სივრცეში 30-40-50 ბავშვი. მეორე, განსაკუთრებით ზამთრის პირობებში ძალიან კარგია, რომ ეს სივრცე იყოს მუდმივად განიავებული. ფანჯრები ღია, სველი წესი დალაგება, ხშირი შესაძლებლობა ბავშვების არ იყვნენ მარტო ოთახში, ისარგებლონ სუფთაერით, ითამაშონ სუფთაერზე. ანუ რაც უფრო ნაკლები იქნება ჩაკეტილ სივრცეში გატარებული დრო, მით უფრო ნაკლებია ალბათობა ავად გახდომის. თუმცა აქ ერთი არის გასათვალისწინებელი, ჩვენ თუ ყველა წესს დავიცავთ, მაინც არსებობს რისკი ავად გახდომის, იმიტომ რომ არსებობს თქვათ გრიპის ვირუსის დროს ბავშვი გადამდებია კლინიკური ნიშნების, დაავადების ნიშნების გამოჩენამდეც კი. ამიტომ შეიძლება თქვენს აბსოლუტურად ჯანმრთელი ბავშვი გაუშვათ ბაღში, ყველა მის გარშემო იყოს ჯანმრთელი, მაგრამ ეს ბავშვი უკვე ატარებდეს დაავადების ნიშნებს და უკვე იყოს გადამდების ხვებისთვის. ასე რომ აქ საუბარი იმაზე, რომ სრულად მოახერხოთ, 100% მოახერხოთ იზოლირება, ავადმყოფი ბავშვის, ამ შემთხვევაში შეუძლებელი. მაგრამ მეორე მხარეა მთავარი. თუ ხედავთ, რომ ბავშვი მოვიდა ისეთი, რომელსაც შეიძლება სიცხე არ აქვს, მაგრამ აცემინებს, ახველებს, აუცილებლად უნდა მოახერხოთ ამ ბავშვის იზოლირება, მანამ სანამ შობელი მოვა. ეს ბავშვი მინიმალურად უნდა იყოს კონტაქტში სხვა ბავშვებთან. ანუ პირველივე შემთხვევა ესეთი ბავშვის მოხვედრის, ესეთ
ეგრეთ წოდებულ ორგანიზებულ კოლექტივში აუცილებლად წარმოადგენს რისკს ხვებისათვის. პრევენციის კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი გახლავთ ხელების ხშირი დაბანა. როგორც ირკვევა, ეს პროცედურა ზოგჯერ მეტად რთული და მძიმე პროცესებისგანაც კი ძალზე მარტივად დაგვიცავს და ამ უნარის დანერგვაში ერთ-ერთი წამყვანი როლი სწორედ ბახსაკისრია. რა მნიშვნელობაა ხელის დაბანას? ყველა დაავადება გადადის ჰაერწვეთოვანი გზით, ის რესპირაციული ვირუსული ინფექციები, რაზეც ჩვენ საუბრობდით, გადადის ჰაერწვეთოვანი გზით, როდესაც თქვენ ახლო მანძილზე ხართ დაავადებულ ადამიანთან, თქვათ 1 მეტრის მანძილზე, ის ადამიანი ხველების და ცემინების და თუნდაც ლაპარაკის სიცილის შემთხვევაში თქვენთვის უკვე რისკს წარმოადგენს. მაგრამ მეორე რისკი გახლავთ, თუ თქვენ მოხვდებით იმ გარემოში, სადაც თქვენამდე იყო ადამიანი, რომელმაც დაახვალა, დააცემინა და მაგიდაზე მოხვდა წვეთი. თუ თქვენ ამაგიდა შეეხებით ხელით და შემდეგ შემთხვევით ან თვალის არეში, ან პირის ღრუსთან, ან ცხვირთან მოისვამთ, ჩათვალეთ, რომ ზუსტად იგივე რისკია ინფექციის გავრცელების, როგორც ხელისა და ცემინების დროს. ასე რომ ამის დაცვა შეიძლება ხელების ხშირად დაბანით, არ დაგვავიწყდეს ნაზლაური ინფექციების სიხშირეც, ასე რომ ხელის დაბანის წესი და ჰიგიენა და ჩვევა ერთ-ერთი მთავარია, რაც გვეხმარება ინფექციის გავრცელების შემცირებაში. ბაღი შესანიშნავი გარემოა პატარას მოტორიკის განვითარებისთვისაც. თუ ჩვენ ბაღში ვატარებთ ბავშვს, ნიშნავს, რომ თუ კარგი ბაღია და პედაგოგიც მომზადებულია, რაც ძალიან ხშირად ჩვენი სტანდარტიდან გამომდინარე, სწორედ ესე არის, ბავშვის მოტორული უნარიც გაცილებით უფრო მეტია. იმიტომ რომ უფრო მეტად უწევს კონტაქტი ბავშვებთან, თუნდაც ბურთის თამაში აკეთებს. ბურთის თამაში, თუ თქვენ ბავშვის სახლში ყავთ, ნიშნავს, რომ ვის უნდა ეთამაშოს ბურთი. თქვათ, ძიძას თუ თქვენ არ ახართ და ეს შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული რამდენიმე წუთის განმავლობაში წარმოუდგენელია ბავშვი დღის მანძილზე, კვირის მანძილზე და თვეების მანძილზე აი ამ სახის აქტიობით იყოს დაკავებული. მაშინ როდესაც ბაღში ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტი, ეს იქნება ჩაკეტილ სივრცეში, დარბაზში თუ ეს იქნება გარეთ, ასე რომ მოტორიკის განვითარების კუთხით ბაღი გახლავთ გაცილებით უფრო აქტიური ხელშემწყობი, ვიდრე ბაღში ბავში, რომელიც მხოლოდ სახლში იზრდება. ანალოგიური წესი უნდა იყოს სახლშიც. თუ შაბათკვირას ბავში თქვენთან არის, უმჯობესია იყოს ეს პერიოდი გამოყენებული გარეთ ერთად ყოფნისთვის. სამწუხაროდ ბოლობერი ძალიან ბევრი ბავშვია და წარმოუდგენელი მცირე ასაკის, რომელსაც უკავია ხელში მობილური ტელეფონი და ძალიან კარგადაც ერთობა, ძალიან კარგადაც პოულობს მუსიკებს, ფილმებს. მშობლისთვის კომფორტია, იმიტომ რომ იმ პერიოდში ბავშვი წნარად არის, ბავშვის ერთობა ამ დროს ეს არის დამღუპველი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ეს არის ცუდი მხედველობისთვის. ეს არის შემდეგ ჩამოყალიბებული ჩვევა, რომელიც აიძულებს ბავშვი იყოს მიჯაჭული მონიტორთან. ეს არის საათობით გატარებული დრო მონიტორთან, არა მეგობრებთან სუბთაჰაერზე, ეზოში და მოედანზე, არამედ მონიტორთან, და ეს არის ძალიან ცუდი. თუმცა მხედველობის დარღვევა არ გახლავთ ერთადერთი პრობლემა, რომელსაც შესაძლოა კომპიუტერულ პროგრამებთან ხანგრძლივმა ურთიერთობამ დაუდოს სათავე. ექიმები ერთხმად სწორედ ტექნოკრატიას უკავშირებენ ბოლო დროს ასე მომრავლებულ მეტყველების სხვადასხვა ტიპის შეფერხებასაც. მეტყველების პრობლემები სამწუხაროდ მატულობს ჩვენი დაკვირვების მიხედვით. ამის მთავარი მიზეზი, ეს არის კომპიუტერული ტექნიკა, ეს პლანშეტები, კომპიუტერები, ტელევიზორები, მობილურები, მშობლებს როგორც წესი არ ცალიათ, ისინი არიან სამსახურებში და ბავშვს სვავენ კომპიუტერულ პროგრამასთან, იმიტომ რომ მათ უიოვდებათ ამით მოვლის პროცესი, ბავშვი არის ჩუმად, აღარ ტირის, აღარ დარბის და აღმოჩნდა, რომ ასეთი ბავშვები მასიურად არ ვითარდებიან მეტყველების თვალსაზრისით, ისინი ქართულად ვეღარ წარმოთქვამენ სიტყვებს, მოიყვანენ ბავშვის დაგითვლის ინგლისურად ან რუსულად, იმიტომ რომ ძალიან კარგი პროგრამებია ინგლისურად და რუსულად, გეტყვის ცხოველების სახელებს, ფერებს, საგნებს, სიტყვებს, აი ყველაფერს ჩამოგითვლის ინგლისურად და რუსულად და ქართულად ერთი სიტყვა არ იცის. პირველ რიგში ვიცოდეთ, რას ნიშნავს მეტყველების დარღვევა და როდის უნდა ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ შვილს რაღაც პრობლემა აქვს. აქ ალბათ განსაზღვრა აუცილებელია იმისი, ასაკის რა ეტაპზე რას ახერხებს თქვენი შვილი. ჩვენ დალაგებული გვაქვს ქრონოლოგიურად, ანუ ჯერ არის ღუღუნი, შემდეგ არის ბგერების წარმოთქვა, შემდეგ არის სიტყვის წარმოთქვა, შემდეგ არის წინადადების წარმოთქვა, ასე რომ აქ ეტაპები არის გასავლელი და საუბარი იმაზე, რომ მე ვიცი ვიღაცა, ანუ ოჯახის წევრი ან მამა 13 ასაკში დაიწყო საუბარი და მერე რა
დაველოდოთ რაღაც ასაკს იქნება არასწორი. მეტყველება, ის ასე ვთქვათ, ორი მხარე შეგვიძლია განვიხილოთ, ეს არის იმპრესიული მეტყველება, ანუ მეტყველების გაგება და მეორე წარმოთქმითი მხარე, ანუ ექსპრესიული მეტყველება. როდესაც თქვენ ბავშვს მიუთითებთ, ვთქვათ, მომიტანე გარკვეული საგანი და მას არ ესმის, რას ეუბნებით? წინადადებს ეუბნებით და ის ადეკვატურად ვერ იგებს, რასაც ეუბნებით. უკვე ეჭვი უნდა გაგიჩნდეთ, რომ მეტყველების გაგება გარკვეულწილად დარღვეულია. ამოწმებენ ხოლმე სმენას, გამორიცხავენ სმენის დარღვევებს. თუ სმენა დარღვეული არ არის, მაშინ სამეტყველო სმენაა დარღვეული, რომელიც შეიძლება სხვადასხვანაირად იქნეს დარღვეული, ეს მთელი დარგია და ბევრნაირი დარღვევა არსებობს, სპეციალისტმა უნდა გამოიკვლიოს. ასევე თუ ბავშვი ვერ წარმოთქვამ სიტყვებს, მარცვლებს, ან ძალიან მწირია მისი პროდუქცია სამეტყველო, ასევე უნდა მიმართოს სპეციალისტს. საინტერესოა, რა გართულებებს შეიძლება ველოდოთ მეტყველების შეფერხებისაგან. შეიძლება არ გამითარდეს აზროვნების სხვადასხვა ფორმა, მაგალითად მეხსიერების ფორმები, მაღალი დონის ფორმები, ვერბალოლოგიკური მეხსიერება მაგალითად, ტექსტის მოყოლა. სკოლაში როდესაც მიდის ბავშვი, ის უნდა იყოს ყველანაირად მომზადებული. შეიძლება კონკრეტული არითმეტიკული უნარების წარმოება შეეძლოს ბავშვს, მაგრამ ამოცანა ვერ ამოხსნას მაგალითად. ემოციური განვითარებაც კი საფუძვლად ვერბალურ განვითარებას გულისხმობს, ასე ვთქვათ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ხშირად ჩვენ გვაქვს შედეგები, აი როცა პირველი ბავშვი ყავთ ხოლმე და კარგად ვითარდება, უკვე შედარებას თვითონ ახდენენ და აღმოაჩენენ ხოლმე, რომ ბავშვი კარგად არ არის შესაბამისად, არ არის განვითარებული, მაგრამ ძალიან ხშირად თვლიან, რომ არაუშავს, ისედაც აგვიანებს და სხვა ბავშვებიც აგვიანებენ მეტყველებაზე, მიაჩნიათ, რომ ნორმალურად ვითარდება ბავშვი. და შემდეგ სკოლაში უკვე განათლების შემდგომ ეტაპზე ხდება პრობლემების წარმოქმნა. შესაბამისად მეტყველების დარღვევებთან დაკავშირებული ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მათი გვიანი გამოვლენაა. არადა დარღვევების ეფექტური მართვისათვის შეიძლება ითქვას გადამწყვეტი როლი სწორედ პრობლემის ადრეულ დიაგნოსტიკას ენიჭება. რა თქმა უნდა, რაც ადრე ჩაერევი, მით უკეთესი, იმიტომ რომ მეტყველების დარღვევა, როდესაც აქვს ბავშვს, თანატოლების, აი სკოლაში უკვე თანატოლების მხრიდან უკვე სხვანაირად აღიქმება და ხდება ბავშვის გარიყვა, მასზე უარყოფითი თვისებების მიწებება. ამიტომ ხშირად ჩვენ მურჩევთ, რომ ერთი წელი კიდე დაიცადოს მაგალითად, ამოიქაჩოს ის პრობლემა და ისე შევიდეს სკოლაში, თორე თუ შევი და სკოლაში ესეთი მომზადებელი ბავშვი, ასე ვთქვათ, და თუ მას არ აქვს ისეთი პრობლემა, რომ ინკლუზიურ კლასში მოხდეს, ხო, ბუნებრივია, ჯობია თავის დროზე მოხდეს მისი აღმოჩენა. მეტყველება ყველა ადამიანისთვის აუცილებელია. რაც უფრო ადრეულ ასაკში გამოვლინდება, ისათვის დარღვევა იქნება, ნაკლი იქნება, მით უფრო მერწმუნეთ, რომ გამოსწორებადია. რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს სრულფასოვანი და შეეძლოს თავისი აზრის, სურვილების, მოთხოვნების გამოთქმა. ამ თვალსაზრისით ძალზე პოზიტიური როლი შეიძლება ითამაშოს საბავშვო ბაღმა, სადაც მეტყველების ესა თუ ის დარღვევა გაცილებით ადვილი გამოსავლენია. სწორედ ამიტომ ბაღების მართვის სააგენტოს გადაწყვეტილებით მიმდინარე წლის სექტემბრიდან ყველა ბაღს ლოგოპედი და ფსიქოლოგი ეყოლება. საკრებულოს განათლების და კულტურის კომისიის ინიციატივით 2019 წლის შემოდგომაზე, როდესაც პირველი ანგარიში წარვადგინეთ ჩვენ, ანუ სააგენტო საკრებულოში, დაისვა აღნიშნული საკითხის აქტუალობა. ჩვენ აღნიშნული მიმართულებით განვახორციელეთ კვლევა და ამ კვლევის საფუძველზე დადგინდა, რომ 50% ბაღებს ფსიქოლოგი და ლოგოპედი არ ყავდა და ჩვენ ვერ ავხსენით თუ რა ნიშნით და რა გადაწყვეტილების საფუძველზე იქნა მიღებული ეს მიმართულება, რომ გაუქმდა ეს შტატი თავის დროზე ფსიქოლოგის და ლოგოპედის მოქმედ საბავშვო ბაღის 50%-ში და ჩვენ ზუსტად დავიწყეთ ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა. დღეის მდგომარეობით გადამზადებულია 60 ფსიქოლოგი და 30 ლოგოპედი მოქმედ საბავშვო ბაღებში და ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ 2016 წლის სექტემბრისთვის ყველა საბავშვო ბაღს ყავდეს ფსიქოლოგი და ლოგოპედი. ამ მიმართულებით ხორციელდება უკვე გასაუბრებები და მე ვფიქრობ, სექტემბრისთვის, 2016 წლის სექტემბრისთვის ყველა საბავშვო ბაღს ექნება
იქნება ფსიქოლოგის და ლოგოპედის მომსახურების სერვისის შესაძლებლობა და ყველა ფსიქოლოგი და ლოგოპედი იმუშავებს ერთიანი სტანდარტით, ერთიანი მეთოდოლოგიით და ერთიანი სტრატეგიით. ლოგოპედის ფუნქციაში შედის, რომ ადრეულ ასაკში გამოვავლინოთ დარღვევა იქნება თუ ნაკლი იქნება. აუცილებლად შევატყობინოთ მშობელს, მშობელმა უნდა შეავსოს ანკეტა. Да, им шобелтан ერთად, ფსიქოლოგთან ერთად მოხდეს ამ დარღვევის გამოსწორება. Თუ ბავშვს არ აქვს ესეთი სერიოზული დარღვევა, ან სერიოზული ნაკლი, რა თქმა უნდა, ბავშვე შეიძლება გამოსწორდეს. ხდება გაკვეთილები, რა თქმა უნდა, ტარდება გაკვეთილები. გაკვეთილები არის სადღაც 15-20 წუთი, ეს ბავშვებზეა დამოკიდებული. რო არ მობეზრდეთ, არ დაკარგონ ინტერესი. Да, თუ რამე სერიოზულია, უკვე ხდება რა თქმა უნდა გადამისამართება. ბაღები საერთოდ არ შეიძლება არსებობდეს ფსიქოლოგის და ლოგოპედის გარეშე. იმიტომ რომ ჩვეულებრივ ბავშვებს, რომელსაც აქვთ განვითარება ნორმალურად მიმდინარე, ძალიან ხშირად დისლალია აღენიშნება, ანუ ბგერების წარმოთქმის დარღვევა. ამდენად ლოგოპედი ადრეულ ეტაპზე, როდესაც გაუსწორებს მათ ამ წარმოთქმას, როდესაც ადრეულ ეტაპზე შემუშავდება მეტყველების სწორი ჩვევა, ანუ მეტყველების აღზრდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მეტყველებაზე ძალიან ბევრი კოგნიტური ფუნქცია შენდება. Да, ამდენად აუცილებელია, რომ გამითარება ფსიქოლოგმა შეაფასოს, ლოგოპედმა შეაფასოს, მეტყველების თერაპევტმა და მე საერთოდ წარმოუდგენელია ჩნია ბახში, რომ არ იყოს მსგავსი პედაგოგი. გადაუდებლად აუცილებელია არა მარტო ფსიქოემოციური თქვათ კუთხით ფსიქოლოგების არსებობა თბილისის საბავშვო ბაღებში, არამედ სხვა ძალიან მნიშვნელოვანი როლი, რომელიც მათ აკისრიათ და რო დროულად იქნეს აღმოჩენილი, ესეც ავადობის პრევენციის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი იქნება. ეს, ანუ ავადობის პრევენცია არა მარტო ინფექციების თვალსაზრისით და თქვათ გადამდებ ვირუსული დაავადებების თვალსაზრისით წავა, არამედ თუნდაც იგივე ფსიქოლოგების და ლოგოპედების როლის ჩართვით ავადობის პრევენციის მიმართულებით. Ну, адреულ ეტაპზე მოხდება დარღვევის შემჩნევა და ბაღის ფსიქოლოგის ფუნქცია ერთ-ერთი სწორედ ეს უნდა იყოს, რომ ადრეულ ეტაპზე შეამჩნიოს, რომ სკოლისთვის უკვე მომზადებული ბავშვი წავიდეს. ბუნებრივია ასევე აი ბაღის ფსიქოლოგის ჩართულობა ამ პროცესში, აი ადრეული სკრინინგის, ადრეული შემჩნევის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ აგერ გვაქვს შედეგები აი ამ პროექტში, როდესაც ბაღის ფსიქოლოგი, სადაც არის ფსიქოლოგი, ყველგან არ არის თქვენ ციცით, შეამჩნევს პრობლემას, დედას არ გონია რომ ეს პრობლემა, მოდის და ამოვაჩენთ რომ გამითარება ასაკობრივ ნორმას მნიშვნელოვნად ჩამორჩება და სასწრაფოდ ხდება იქ ჩარევა მეტყველების თერაპიის, თუ საჭირო მედიკამენტოზური და ხდება დაძლევა ამ პრობლემის. ამ ხრივ ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ, ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი, რომელიც საშუალებას მოგცემს განვითარების, მეტყველების განვითარების დარღვევის ადრეულ ეტაპზე შევაფასოთ ეს დარღვევა და ჩავატაროთ შესაბამისი ინტერვენცია. ერთი, ეს არის ხელშეწყობა იმ ჯანმრთელი ბავშვის, რომელსაც არ აქვს მეტყველების პრობლემა, მაგრამ კარგად საუბარს უფრო ადრე დაიწყებს და რაც ყველაზე მთავარია, დამახინჯებულად სიტყვების წარმოთქმის მაჩვენებელი იქნება ცოტა და მეორე ხრივ ეს არის გარანტია იმისა, რომ ჩვენ არ დაგვიგვიანდება პრობლემის შეფასება მაშინ, როდესაც გვაქვს მეტყველების დარღვევა. ხო, ნამდვილად აუცილებელია ყველა ბაღს ყავდეს ლოგოპედი, ყველა ბაღში იყოს ფსიქოლოგი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რაც უფრო ადრეულ ასაკში გამოვლინდება ესა თუ ის ნაკლი, ესა თუ ის ხარვეზი მეტყველებაში, ის მერწმუნეთ, რომ შემდეგში არის გამოსწორებადი. მიუხედავად იმისა, რომ მეტყველების გამოსწორება ეს არ არის იოლი, ძალიან ისეთი ხანგრძლივი პერიოდია, მაგრამ გამოსწორებადია. ცხადია, განათლებას, უახლესი ინფორმაციის მიღებას ამ კუთხით უდიდესი მნიშვნელობა აქვს. სათანადო ცოდნისა და უნარჩვევების გარეშე ლოგოპედის მუშაობამ შესაძლოა პირიქით, უარყოფითი შედეგიც კი გამოიღოს.
სამინისტროსაც და ბაღების მართვის სააგენტოსაც რეკომენდაციას მიეცემდი, რომ სასწრაფოდ დაიწყონ გადამზადების პროგრამები, რომ შესაბამისი კომპეტენციები განვითარდეთ, როგორც ლოგოპედებს, ასევე ფსიქოლოგებს, და რომ ისინი მომზადებულები იყვნენ იმ საქმისთვის, მაღალ დონეზე იყვნენ მომზადებულები იმ საქმისთვის, რაც მათ უნდა განახორციელონ. მეტყველების გაკვეთილების სანახავად 112 საბავშვო ბაგაბაღს ვესტუმრეთ. როგორც აღმოჩნდა, 1000 გვარი ვარჯიშები თუ ენის გასატეხები პატარებისათვის მართლაც საყვარელი გასართობია. აუცილებელია ბავშვისთვის გარემო, როგორ გარემოში ტარდება ეს გაკვეთილი, ყველაფერს აქცევს ყურადღებას. დარწმუნდა დაწყებული ვიზუალიდან დამთავრებული, რა თქმა უნდა, საჩედის როგორ გარემოში და რას აკეთებს. ჩვენ ლოგოპედები, პირადად მე, აუცილებელია, რომ იყო გამომგონებელი ყველაფრის, აი ვარჯიშების, იმ თამაშების, თუ ბავშვს არ ათამაშე, ის არ ფსარ გაგიკეთებს. ყოველთვის ვცდილობ, რომ ყოველი ჩემი ვარჯიში იყოს თამაშით. აბა, მამათ შეიძლება ითქვას, ასე საყვარლად მოდიტინე ბავშვების შემხედვარე, არანაკლებ დადებითი ემოციებით უფროსებიც დაიმუხტებიან. ის ლექსები, ის ზეიმები ძალიან ლამაზია, მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემი შვილების პერიოდი ბაღში და ძალიან კარგად მახსოვს ის ზეიმი, რომელიც მართლა ზეიმი იყო. უფრო მეტად მშობლებისთვის, თქვენ ხედავთ, როგორ განვითარდა თქვენი შვილი, როგორ შეუძლია ლექსის თქმა, როგორ შეუძლია სიმღერა, როგორ შეუძლია ცეკვა. ამისთვის ალბათ ეს გარემო არის იდეალური და მართლაც მე ვერ წარმოვიდგენ, როგორ შეიძლება ჩაანაცვლოს სახლის გარემომ, გარკვეულწილად შეზღუდულმა გარემომ, კონტაქტის თვალსაზრისით შეზღუდულმა გარემომ, ის რაც ხდება საბავშვო ბაღებში. მაშმას ტყუიო, გაჩვდი, რომ წაგიგდია ენაო, შარშალ წინდელიც კი მახსოვ, შენ გამბრიყული ცხენაო. გასული წლის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა სასკოლო მზაობის პროგრამის ამოქმედება იყო. პროგრამის წყალობით პატარების სკოლაში გაცილებით მომზადებულნი მიდიან. ამ პროგრამას გადის 16000 ახსაცდელი, ანუ ის ბავშვები, ვინც წელს მიდის უკვე სკოლაში. აღნიშნული პროგრამა ხორცი, ანუ სახელმწიფო სტანდარტი არსებობს სასკოლო მზაობის პროგრამასთან მიმართებაში და ამ სახელმწიფო სტანდარტის შესაბამისად მეთოდოლოგიურად ხორციელდება საბავშვო ბაღებში აღნიშნული პროგრამა. გადამზადდნენ მეთოდისტები თბილისის საბავშვო ბაღებში, რათა მათ გადაემზადებინათ შემდგომში ის სამგზელები, რომლებიც იმუშავებდნენ დამამთავრებელ ჯგუფებთან. ანუ ეს არის კარგად გაანალიზებული და კარგად გააზრებული პროგრამა, რათა ჩვენი პატარები, რომლებიც წელს მიდიან სკოლაში, ალბათ სკოლა უფრო კარგად შეაფასებს შემდგომ, თუ სასკოლო მზაობის პროგრამა იმ ბავშვებმა, რომლებმაც გაიარეს სასკოლო მზაობის პროგრამა თბილისის საბავშვო ბაღებში, ვთქვათ, როგორი მოსწრება ექნებათ პირველ კლასში თბილისის სკოლებში.
ჩამოთვლილი რეფორმების გამართულად მუშაობა აუცილებლად მოითხოვს ბაღებში შესაბამისი კვალიფიკაციის აღმზრდელების არსებობასაც. მათ, ვისთანაც ჩვენი შვილები დღის ფაქტიურად ნახევარს ატარებენ, ცხადია სათანადო განათლებასთან ერთად შესაბამისი პიროვნული თვისებებიც უნდა ჰქონდეთ. ძალიან ძნელია თქმა ესე კატეგორიულად, მაგრამ იდეალური აღმზრდელი ალბათ უნდა იყოს. ცოტათი ექიმი, ცოტათი პედაგოგი და ცოტათი ფსიქოლოგი. უნდა უყვარდეს ძალიან ბავშვები. ცოტათი ექიმი ნიშნავს იმას, რომ უნდა ერკვეოდეს იმ უხშირეს დაავადებებს პირველ სიმპტომებში, ანუ თუ დაინახავს, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ბავშვს, რომელსაც ყველადა ცემინება აქვს, თუდაც გამონაყარი აქვს. ძალიან ხშირად ინფექციური დაავადებები სწორედ გამონაყარით იწყება, უნდა ქონდეს მინიმალური ინფორმაცია აღმზრდეს თუ რას შეიძლება ნიშნავდეს და როდის უნდა ჩათვალოს, რომ ეს ბავშვი წარმოადგენს საფრთხეს გარშემო მყოფთათვის. აუცილებლად უნდა იყოს ფსიქოლოგი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია თუნდაც 10 ბავშვიანი ბაღი იყოს ერთი ფსიქოლოგიური განწყობის მქონე ბავშვები დაკომპლექტებული. ყველა ბავშვი ინდივიდუალური მიდგომა აქვს. ძალიან რთულია ყველას ერთი კუთხით შეხედო, ერთნაირად გაესაუბრო, თუნდაც კვების მხრივ, თუნდაც თამაშის მხრივ, ასე რომ ამ მხრივ ფსიქოლოგიური გარკვეული მოზადება ალბათ ძალიან სასურველია. პედაგოგიური ნიჭი, ლექსები და სიმღერები, სიტყვები, წინადადებების თქმა, ამ ყველაფერს ჭირდება გარკვეული პედაგოგიური მოზადება, რომელიც ალბათ ბაღის აღზრდას უნდა ქონდეს. და რაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა უყურებდეს ამ აღსაზრდელებს ისე როგორც საკუთარ შვილებს. ჩვენ ანუ 2014 წლის შემოდგომიდან დაინერგა ესეთი მიდგომა. აღმზრდელები ის აღმზრდელის თანაშემწის და მეთოდისტის პოზიციაზე გამოცხადდა კონკურსი, გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა მოახდინა ტესტირება მსურველების და ამ ტესტირების საფუძველზე ვინც გადალახა ზღვარი მოხდა მათთან გასაუბრება და ყველა ის აღმზრდელის თანაშემწე და მეთოდისტი, რომელიც დასაქმდება, საქმდება ახალი ადმინისტრაციის პირობებში და დასაქმდება მომავალშიც, აუცილებლად იქნება ტესტირება გავლილი, იქნება მაღალი პროფესიული უნარჩვევების და იქნება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ვინც მუშაობს, რა თქმა უნდა, ვინც მუშაობენ ისინიც გადამზადდებიან აღნიშნული მიმართულებით, ანუ კადრები ამ მიმართულებით უკვე ირჩევა კვალიფიკაციის, პროფესიონალიზმის და კეთილსინდისიერების გათვალისწინებით. უმნიშვნელოვანესია ბაღების ინფრასტრუქტურის გამართვაც. წინა წლების სავალალო პრაქტიკა ამ კუთხითაც ეტაპობრივად სწორდება. უსაფრთხოების თვალსაზრისით იყო სერიოზული პრობლემები, იგივე ვთქვათ, ეზოს უსაფრთხოების კუთხით. 70-ზე მეტ საბავშვო ბაღს არ ქონდა ხოლმე და შესაბამისად ბავშვების გაყვანა პრობლემური იყო ეზოში, იქიდან გამომდინარე, რომ უსაფრთხოების ელემენტარული ნორმები არ იყო დაცული. ეს იყო ძალიან ერთ-ერთი რთული პრობლემა. იგივე კამერებით არის უზრუნველყოფილი თბილისის საბავშვო ბაღები და ამით კონტროლდება იგივე როგორც გარე პერიმეტრი, ასევე შიდა პერიმეტრი, როგორ მიმდინარეობს პროცესები და ესეც უსაფრთხოების მიმართულებით გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯებია და ამავდროულად მინდა აღნიშნო ის მიმართულება, რომ საევაკუაციო გეგმები და ასე შემდეგ თბილისის ყველა საბავშვო ბაღშია. ავარიული შენობების პრობლემა დღესაც გვიდგას, თუმცა ჩვენ დავიწყეთ შარშან ამ მიმართულებით მუშაობა და წელსაც ორი საბავშვო ბაღის გამაგრებას ვიწყებთ 2016 წლის ივნისის ბოლოდან, როდესაც აღმზრდელო პროცესი დასრულდება, მაგრამ გარდა ამ ავარიული შენობების გამაგრებებისა ჩვენ დავიწყეთ მოქმედი საბავშვო ბაღებში სარემონტო სამუშაოების განხორციელება. 125 საბავშვო ბაღში გავახორციელეს სხვადასხვა ტიპის სარემონტო სამუშაოები გასულ წელს. წელს დაგეგმილი გვაქვს 20-მდე საბავშვო ბაღში სხვადასხვა ტიპის სარემონტო სამუშაოების ჩატარება. გარდა ამისა, დახურული ბაღები აღვადგინეთ რამოდენიმე, დავიწყეთ 7 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა 15-ში და გავხსენით ორი საბავშვო ბაღი და ორი საბავშვო ბაღი გავხსენით მიმდინარე წელს და დაგეგმილი გვაქვს კიდევ დამატებით 5 საბავშვო ბაღის გახსნა, მაგრამ გარდა ამისა ვიწყებთ 10 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობას თბილისის სხვადასხვა რაიონში, მაგრამ ამავდროულად მინდა აღნიშნო ის, რომ
85 ახალი სამგზელო ჯგუფი შეიქმნა მოქმედ საბავშვო ბაღებში, რომელიც აღიჭურვა თანამედროვე ინვენტარით და რამაც შესაძლებლობა მოხდა 3000-ზე მეტი აღსაზრდელი მიიღო დამატებით. ანუ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, კაპიტალურად ვახდენთ არსებული შენობა ნაგებობების გარემონტებას, მაგრამ ამავდროულად ვახორციელებთ ახალი ბაღების მშენებლობას. ეს არის ჩვენი ამოცანა, ეს არის დავალება, რომელიც მიღებული აქვს თბილისის ბაღების სააგენტოს, ქალაქ თბილისის მერიისა და ქალაქ თბილისის საკრებულოსგან და ამოცანას და დავალებას სააგენტო გეგმის მიხედვით ასრულებს და მიყვება და მე ვფიქრობ, რამოდენიმე წელიწადში აღნიშნული მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნება გადადგმული და პრობლემა იმას, რასაც თავისუფალი ადგილობის ნაკლობა ჰქვია, ფიქრობ, ორ წელიწადში თბილისის მასშტაბით არ უნდა იყოს. ამ ყველაფრის ფონზე ალბათ ერთიორად მნიშვნელოვანი და სასიამოვნო ის ფაქტი გახლავთ, რომ საჯარო ბაღები სრულიად უფასოა. შეიძლება ითქვას, ეს სწორედ ის იშვიათი, ბედნიერი გამონაკლისია, როცა მოსახლეობის დანახარჯების შემცირების პარალელურად მიწოდებული სერვისის ხარისხი უფრო და უფრო მატულობს. სტანდარტები დღითიდღე და ხარისხი დღითიდღე მატულობს და შესაბამისად მომართვიანობა იზრდება, ეს ნათელია ისედაც. რა თქმა უნდა, დღეს თბილისის საბავშვო ბაღები, ასე ვთქვათ, მაღალ კონკურენტ უნარიანია, მაგრამ ამავდროულად მინდა აღვნიშნო ის, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც ახალმა ხელისუფლებამ გადადგა, როდესაც 2013 წლის 1 სექტემბრიდან ბაღები გახდა უფასო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ ყველა პატარა იმსახურებს იმას, რომ ქონდეს შესაძლებლობა ბაღში იაროს და ქონდეს ის ხარისხიანი სერვისი, რომელსაც თბილისის საჯარო ბაღები დღეს ჩვენს პატარებს სთავაზობენ. აღნიშნული მიმართულებით ძალიან ბევრი მუშაობა მიმდინარეობს, რათა თბილისის ბაღები იყოს მაღალი სტანდარტების, ევროპული სტანდარტების და ყველაზე მნიშვნელოვანი ბაღები, რომლებსაც ჩვენ ვაშენებთ, არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პატარებისთვის, მაგრამ ამავდროულად ჩვენ მიმდინარე წლის ზაფხულში დაგეგმილი გვაქვს პანდუსების დამონტაჟება მოქმედ საბავშვო ბაღებში, ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რომელიც კიდევ იქნება განსახორციელებელი, არის ადაპტირების მიმართულებით განსახორციელებელი ღონისძიებები, რომელიც ჩვენ წელს დავიწყეთ და მომავალ წლებში გაგრძელდება. მაშ ასე, ასეთი იყო ბაღებში ბოლო პერიოდის განმავლობაში გატარებული რეფორმების მცირედი მიმოხილვა. გარემო, სადაც ჩვენი ბავშვები დღის უდიდეს ნაწილს ატარებენ, თვითიდღე იხვეწება. როგორც გვპირდებიან ამ კუთხით სასიამოვნო სიახლეებს, მომავალშიც უნდა ველოდოთ. ჩვენთვის გამოყოფილი დრო ამოიწურა. იმედი მაქვს, შევძელით და ამ ნახევარი საათის განმავლობაში მოგაწოდეთ ის ინფორმაცია, რომელიც სასარგებლო და საინტერესო აღმოჩნდა თქვენთვის. მე ის ღამჩება, სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობოთ და შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის რადიო ვერსია FM 106.9-ზე რადიო ფორტუნას ეთერში შეგიძლიათ მოისმინოთ. კითხვების გაჩენის ან თქვენი აზრის გაზიარების სურვილის შემთხვევაში კი დაგვიკავშირდეთ ნომერზე 218-1009. შეგვეხმიანეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები და წინადადებები, რათა ერთად ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე. კარგად და ჯანმრთელად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.